Sura 10, da. Დღევანდელი საღამო ეძღვნება მერაბ რატიშვილის ახალ რომანს „დაკარგული ქურცლები“, რომელიც თავად ავტორმა ჯერ პოლიტ პატიმარმა, ყოფილ პოლიტ პატიმარს ჩვენ საყვარელ ჭაბუ ამირეჯიბს მიუძღვნა. მოგეხსენებათო, დღეს ბატონ ჭაბუ ამირეჯიბს 91 წელი შეუსრულდა და ჩვენ გვიდოდა, რომ ეს პრეზენტაცია გაგვემართა მისი დაბადების დღეს, ერთად მიგველოცა მისი შემოქმედება გაგვეხსენებინა და ასევე წარგვედგინა ფართო ფენებისთვის მერაბ რატიშვილის ახალი წიგნი „დაკარგული ქურცლები“. მერაბ რატიშვილი უკვე მეექვსე წელია სამწუხაროდ სააკაშვილის რეჟიმის პირობებში იხდის სასჯელს. იგი არის აღიარებული სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ პოლიტპატიმრად, ასევე ამერიკის შეერთებული დეპარტამენტის შტატების მოხსენებებშიც წლების განმავლობაში იყო იგი როგორც პოლიტიკური დევნილის სტატუსით. დღესდღეობით კი ველოდებით პარლამენტის გადაწყვეტილებას, რომ იგი პოლიტპატიმრის სტატუსით დატოვებს სამკობილეს. სავარაუდოდ 23 ნოემბრისთვის უნდა მოესწროს ეს პროცესები და იმედი არის, რომ არა მარტო მერაბ რატიშვილი, არამედ ყველა ის პოლიტპატიმარი, რომელიც დაპატიმრებული იქნა ამ რეჟიმის პერიოდში, გათავისუფლდებიან. ეს არის გრანდიოზული პანორამა 20 საუკუნის ტრაგიკული მოვლენებისა და ცენტრში არის პიროვნება, რომელიც ნებისმიერ განსაცდელში ართმობს თავის უზენაეს ღირებულებებს, როგორიცაა ღირსება, პატიოსნება, ვაჟკაცობა, ერთგულება და თავისი მაგალითით ამტკიცებს, რომ ამ ცხოვრებაში ბევრი რამ არის, რაც უარესია სიკვდილზე, კერძოდ ღალატი და ღირსების შელახვა. ამ მხრივ მე ფიქრობ, ისეა გადაბმული ეს თხრობა დღევანდელ დღესთან, რომ ყველა, ვინც კი წაიკითხავს ამ რომანს, გამდიდრდება და პირად გამოცდილებას შეიძენს. ერთი რაღაც თავარი მინდა ვთქვა, ნიჭიერება სხვა არის, მაგრამ კაცს რომ ციხემ ასე გაუმართლოს, ეს მე იშვიათად ვნახე ამ ქვეყანაზე. კაცი ზის, როგორც პოლიტპატიმარი, უერთგულესი კაცი, მამულისადმი ერთგული, საოცარი პიროვნება, ნათელი კაცი. რისთვის დაიჭირეს? რა, სამშობლოს ღალატობდა? ვისი აგენტი იყო? აგენტებმა დაიჭირეს, ამას შეესაბამება და ჩასვეს იქ. მაგრამ აუდა წერას, რომ მაინც მუზამ თავისი თქვა, მოდის მეცხრე ციდან. მე საოცრად მიხარია, მაგრამ ერთ რაღაც მწკინს, რომ აი დღეს მაინც რა ყოფილიყო, უფრო გამიხარდებოდა. მერაბ რატიშვილი არის განსაკუთრებული ფიგურა. ეგ არის უდრეკობის მაგალითი. ეს არის სახელოვანი გამგზელებელი, ერთადერთი კაცი შეიძლება ვთქვა, ვინც არის დისიდენტური სიმტკიცის და გაუტეხელობის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი უსამართლობაა დღემდე მერაბი ციხეში როა. თუმცა მოუხდა, იმიტომ რომ ოთხი მშვენიერი წიგნი დაწერა, იქიდან გამოდის ძალიან სერიოზულ მწერლად და მე ვფიქრობ, რომ მერაბ რატიშვილი ქართული საზოგადოების განვითარებაში და სახელმწიფო ჩამოყალიბებაში კიდე თავის სერიოზულ სიტყვას ამაზე ლაპარაკი ზედმეტია და მე მინდა ქართულ მკითხველს და ქართულ საზოგადოებას მიულოცო დღევანდელი დღე, იმიტომ რომ კიდე ერთი სერიოზული ნაწარმოები შეიქმნა სალიტერატურო დარგში საქართველოში და გარდა ამისა ჩვენ მივიღეთ სამაგალითო მოქალაქე მერაბ რატიშვილის სახით.